ხა მე მინდა სურათი წარმოგიდგინოთ, ეგ არის ამერიკის ელჩი სოციალურ სამართლიანობის ცენტრი, თამთა მიქელაძე არის, თქვენ ხედავთ. ეს არის ქალბატონი თამთა მიქელაძე, მეგობრებო, რომელიც ამბობდა, რომ ესე იგი ისაო, ქვემო ქართლიო ჯვრები რატო არის აღმართულიო? იქ უპირისპირდებოდა ჩვენს ესე იგი სისხლდახორც იმ სხვადასხვა კუთხით. ეს აღუვებს რელიგიურ ეთნიკურ შუღს, ეს ადამიანი, აი ეს თამთა მიქელაძე. და აი ამას აფინანსებს ამერიკის შეერთებული შტატები და ესენი არიან ჩვენი მეგობრები. წესით ეხა ჩვენ რო ქვეყანა გქონდეს, ეს თამთა მიქელაძე თავისი არასამთავრობო ორგანიზაციის წევრებთან ერთად არის დასაჭერი. იმიტომ რომ რელიგიური შუღლის გამაღვივებელია ეს ბიჭები, მეგობრებო. რელიგიურ შუღს აღუვებს. სადაც კი სადღაც მუსლიმანებსა და ქართველებს შორის რაღაცა გარკვეულია, ეს ჩადის და ცეცხლზე დავს ასხამს. ეს ნაძირალა ქალი ეს არა. და აი ამას ურიცხავენ, აი ცი რამხელა ფულს ურიცხავენ ამერიკის შეერთებულ. და აი ეგ გამოჭიმული არიან და მოდის და მერე ამერიკელები ჩვენ გვეუბნებიან რომ თქვენ დაგეხმარეთო. აი ვის რაში ჭირდება თქვენი დახმარება? საერთოდ არ ჭირდება თქვენი დახმარება არაფერში, იმიტომ რომ ეგ დახმარება არის რეალურად დახმარება კი არ არის, ეგ არის პირიქით. ზურგში ლახვარი შაცება. გაუგონარი რაღაცები ხდება, მეგობრებო, აი არ ვიცი, აი რაზე უნდა ვილაპარაკოთ საერთოდ, როდესაც აი ასეთი რაღაცეებისგან დაზღვეული არავინ არა ვართ. და მერე გამოვა ეს ამერიკის ელჩი, ჩაიცვა საქართველოს დაკრების ფორმას და იქ თამაშის წინ იტყვის, რომ მეო აიო ხარს უჭერო იმასო საქართველოს დაკრებსო და რაღაცა. ვის რაში ჭირდება რა ყველაფერში, რომ ვითომ ეხლა ამან გაიტანა გადამწყვეტი გოლი იქა იმაში რა. არამე დახმარება გაეწიოს ქართული ფეხბურთისთვის, ან ქართველი ხალხისთვის რა. იმიტომ არიან ზუზუს გოჭებივით გამოგდებულები ესენი, აი მიერთებულები არიან, ყველა NGO იღებს ფულს და ყველა ეს ექსპერტი. და ამიტომაც არიან რაც გვაყვედრია, საერთოდ არ დახარჯონ ის ფული, არჯობია, აი მითხარ დარჯობია, ეგ ფული ხო ჩვენ წინამდე ქმოდის.